2016 წლიდან საქართველოს ვატიკანის მიერ ორგანიზებულ კინოფესტივალში ჩაერთვება. ქართველ რეჟისორებს კი შესაძლებლობა მიეცემათ თავიანთი ფილმები ვატიკანის მიერ ორგანიზებულ კინოფესტივალზე წარადგინონ. გადაწყვეტილება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მიხეილ გიორგაძისა და ვატიკანში კულტურის საკითხებში პაპის საბჭოს პრეზიდენტის შეხვედრის შედეგად მიიღეს. კინოფესტივალი მესამე ათასწლეული წმიდა საყდრისის მიერ არის დაარსებული და მასში რამდენიმე ათეული ქვეყანა მონაწილეობს. აუდიენციაზე მხარეებმა სამომავლო გეგმებზე წიმშიალეს და თანამშრომლობის სფეროები განსაზღვრეს. კარდინალმა რავაზიმ შემოგთავაზა ჩვენ კინოცენტრს, რომ 2016 წელს უკვე ქართულმა ახალგაზრდა რეჟისორებმაც მიიღო მონაწილეობა ამ ფესტივალში და ჩვენ გვექნება საშუალება გაისად უკვე ახალგაზრდა რეჟისორები ჩაერთონ ამ ფესტივალზე და აჩვენონ თავიანთი ახალი გეგმა. ეს პირველი ესეთი გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა იყო. მე ჩვენი ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად ეფექტურად და ინტენსიურად წარმართვის პოტენციალს ნამდვილად ვხედავ და მოუთმენლად ველოდები სხვადასხვა პროექტების რეალიზაციას მომავალში ამ სფეროებში.